ადვოკატ გელო ნიკოლაიშვილის ვარაუდით დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრი ზაზა სოფრომაძის დაკითხვა შესაძლოა წლების წინ მისი სახელმწიფო სადაზღვევო ფონდის დირექტორად ყოფნის პერიოდს უკავშირდებოდეს. მისივე ინფორმაციით სამართალ დამცველებმა რამდენიმე დღის წინ სადაზღვევო ფონდის ყოფილი თანამშრომლები დაკითხეს და მათ სოფრომაძის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას აიძულებდნენ. ჯერხსანებ ზაზა სოფრომაძე გუშინ ღამით 4 საათზე სამართალ დამცველებმა საკუთარი სახლიდან წაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით იგი პროკურატურაში მოწმის სტატუსით იკითხება. კარგად ხედავს საზოგადოებრივია სტრასბურგის სასამართლო. ეს არის მით უფრო არჩევნებამდე ორი თვით ადრე პირდაპირ ზეწოლის განხორციელება პოლიტიკურ პარტიაზე. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ ხელისუფლებას ჩვენი პარტიის და ჩვენი ძალის ეშინია. 170 მუხლი საპროცესო კოდექსის პირდაპირ ამბობს, რომ ადამიანი ბრალდებულად ითვლება მას შემდეგ იმ წუთიდან რა წუთიდანაც მათ აღუკვეთავენ გადაადგილების თავისუფლებას. მოგახსენებათ, გადაადგილების თავისუფლება ღამის 4 საათიდან აღკვეთილი ქონდა ბატონ ზაზა სოფრომაძეს და დილის 11-ის ნახევარზე აღმოჩნდა, რომ ის არ თურმე მოწმის სტატუსით არის და მოწმის სტატუსით იკითხება.